ჩვენ ვირჩევთ დარჩენას, ასეთია მინი-ფილმის სლოგანი, რომელიც ოზურგეთის მუნიციპალიტეტის სოფელ გურიანთის საჯარო სკოლის ეკოკლუბმა მწვანე თაობა მოამზადა. სოფლის მეურნეობის როგორც მომავლის დარგის პოპულარიზაცია, აღნიშნული სფეროს მიმართ ახალგაზრდების ინტერესების გაღვევება, ფერმერებისთვის თანამედროვე ტექნოლოგიების შესახებ ინფორმაციის მიწოდება და მეცნიერების მნიშვნელობის პოპულარიზაცია იმ ადამიანებში, ვინც სოფლის მეურნეობის სფეროში საქმიანობს. გურიანთის საჯარო სკოლის ეკოკლუბს მართლაც საინტერესო გეგმები აქვს. ვნახოთ მათ მიერ მომზადებული მინი-ფილმი. ყველაფერი ასე დაიწყო. ჩვენ დავინახეთ, რომ ბუნებაზე საუბარი ხშირად მხოლოდ პრობლემებზე წუხილით შემოიფარგლებოდა. მე იეგო გიაშვილმა და ჩემმა მეგობრებმა გადავწყვიტეთ, მწვანე თაობა გამხდარიყო არა მხოლოდ პრობლემებზე მოლაპარაკე, არამედ გამოსავლის მაძიებელი პლატფორმა. ჩვენი ეკოკლუბის მიზანი მარტივია. დავანახოთ ყველას, რომ ეკოლოგია და სოფლის მეურნეობა თანამედროვეობის ყველაზე პერსპექტიული სფეროებია. ჩვენი მასწავლებლის ქეთევან ჩიკაშვილის მხარდაჭერით დავიწყეთ იმ ადამიანების ძებნა, რომლებიც ამ ქვეყანაში დუმილის ნაცვლად საქმეს აკეთებენ. ჩვენი გადაცემის მიზანი მარტივია. გავცეთ პასუხი კითხვას, რატომ უნდა დავრჩეთ აქ ჩვენს მიწაზე და როგორ უნდა შევუწყოთ ხელი მის განვითარებას. ჩვენი მოგზაურობა სასკოლო სივრციდან დაიწყო და იმ რეგიონებში გაგრძელდა, სადაც დღეს რეალური საქმე კეთდება. მწვანე თაობის გადასაღები მოედანი მთელი საქართველოა. ნაყოფიერი პლანტაციებიდან თანამედროვე სამეცნიერო ლაბორატორიებამდე. ჩვენ მივდივართ იქ, სადაც ინოვაცია ხდება ტრადიციას და სადაც თითოეული მიღწევის უკან დიდი შრომა და მეცნიერება დგას. მე ნატალი კვანღელიძე ვარ და ჩემი მთავარი მიზანია დაგანახოს ყველაფერი, რაც კაცს მოგმარჩება. როდესაც ჩვენ ვესტუმრებთ მოცის პლანტაციებს, ციტრუსის ბაღებსა და ცხენების მოვლას, განსაკუთრებული რამ აღმოაჩინეთ საქართველოში. ეს არის ცოდნა, რომელიც ოქროს ფასია. ჩვენ სწავლობთ მეცნიერებისგან, ფერმერებისგან და ვცდილობთ ჩვენი ცოდნა მაყურებას გავუზიაროთ. ვფიქრობთ, რომ ინფორმაციის მიღება ეს არის ყველაზე დიდი იარაღი განვითარებისათვის. რატომ მაინც და მაინც აგრონომია და ეკოლოგია? იმიტომ, რომ დღეს ეს სფეროები არა მხოლოდ გარემოწე ზრუნვა, არამედ ქვეყნის ეკონომიკური დამოუკიდებლობის საფუძველია. ჩვენ დავინახეთ, რომ საზოგადოებაში ხშირად არ არის სწორი ინფორმაცია იმ უზარმაზარ პოტენციალზე, რასაც ქართული მიწა ფლობს. ჩვენი მიზანია დავამსხვრიოს სტერეოტიპები და ვაჩვენოთ, რომ თანამედროვე ტექნოლოგიების ეპოქაში აგროსექტორი შეიძლება გახდეს ყველაზე პერსპექტიული და პრესტიჟული მიმართულება ახალგაზრდებისათვის. გზაზე ყველაზე დიდი აღმოჩენა ის ადამიანები გახდნენ, რომლებიც ხმაურის გარეშე საქმით ცვლიან რეალობას. გადაღებებისას შევხვდით ახალგაზრდა მეცნიერებსა თუ ენთუზიასტებს, რომლებიც მიწასთან მუშაობას მოძველებულ საქმიანობად კი არა, უდიდეს ინტელექტუალურ გამოწვევად მიიჩნევენ. მათ მაგალითზე დავინახეთ, რომ თანამედროვე ქართული აგროსექტორი აღარ არის მხოლოდ ღვთნათესვა. ეს არის ბიოტექნოლოგიები, სმარტ ფერმები, რესურსების ზუსტი მართვა და გლობალურ ბაზაზე კონკურენციის უნარი. მე ნინი გაგლოევა ვარ და მინდა გითხრათ ყველაზე მთავარი, რატომ ვაკეთებთ ამას. დღეს ბევრი ახალგაზრდა გამოსავალს ქვეყნიდან წასვლაში ხედავს. ჩვენ კი გვინდა დავამტკიცოთ, რომ წარმატების ფორმულა სწორედ აქაა. ჩვენი მიზანია იმ შრომერი და ინოვატორი ახალგაზრდების პოპულარიზაცია, რომლებიც ქვეყნის შიგნით ქმნიან დოვლათს. გვინდა რომ მწვანე თაობა გახდეს მოტივაცია სხვებისთვის, რათა არ მოხდეს ინტელექტუალური გადინება. ჩვენი მასწავლებლები გვასწავლის, რომ მომავალი ჩვენს ხელშია. თუ ჩვენს რესურსებს სწორად გამოვიყენებთ, საქართველო ნამდვილად გახდება ეკოლოგიურად სუფთა და ეკონომიკურად ძლიერი ქვეყანა. ჩვენ ვირჩევთ დარჩენასა და შენებას. ჩვენი საბოლოო მიზანია შექმნათ მყარი საინფორმაციო ხიდი მეცნიერებას, ფერმერებსა და მომავალ თაობას შორის. გვინდა რომ ეს გადაცემა გახდეს არა უბრალოდ მედია პლატფორმა, არამედ მძლავრი მოტივაცია მათთვის, ვინც გამოსავალს ქვეყნიდან წასვლაში ხედავს. ჩვენი მიზანია დავამტკიცოთ, რომ ინტელექტუალური და შრომითი რესურსის სწორად გამოყენებით შესაძლებელია შექმნათ ეკოლოგიურად სუფთა, ძლიერი და განვითარებული სახელმწიფო. ჩვენ ვირჩევთ დარჩენას, შენებას და მწვანე მომავალს. გახსოვდეთ, მომავალი მწვანეა.